ნოოტროპული პრეპარატების შესწავლას ვაგრძელებთ პრეპარატ L-карнитинის განხილვით, რომელიც მიეკუთვნება თავისთვინის მეტაბოლიზმის აქტივატორებს. ორგანიზმში L-карнитини გვხვდება განივზოლიან კუნთოვან ქსოვილში და ღვიძლში. L-карнитинის სინთეზი თირკმელებში და ღვიძლში მიმდინარეობს B-ჯგუფის ვიტამინების და რომლებსაც მიეკუთვნება B3, B6, B9 და B12 ვიტამინები და ვიტამინ C-ს საკმარისი რაოდენობის დროს. ასევე საჭიროა რკინა, ლიზინი, მეთიონინი და ზოგიერთი ფერმენტი. ამ ნივთიერებების არასაკმარისი შემცველობისას შესაძლებელია განვითარდეს L-карнитинის დეფიციტი. ცხიმები, ისევე როგორც ნახშირწყლები და ცილები, წარმოადგენენ ენერგიის წყაროს ორგანიზმისთვის. თავისუფალი ცხიმოვანი მჟავები ხვდებიან უჯრედში, იქ მიტოქონდრიებში მიმდინარეობს ცხიმოვანი მჟავების გარდაქმნის, ანუ დაშლის ბოლო სტადია და ATF-ის სინთეზი, რომლის კონცენტრაციაც პირდაპირ კავშირშია მიტოქონდრიაში შესული თავისუფალი ცხიმოვანი მჟავების რაოდენობაზე. მაგრამ მიტოქონდრიის შიდა მემბრანა არ ატარებს დაბალმოლეკულურ ნაერთებს. L-карнитини უკავშირდება თავისუფალ ცხიმოვან მჟავებს და განაპირობებს მათ ტრანსპორტს მემბრანაში. მიტოქონდრიაში შესული L-карнитини უკან ვერ გამოდის. ის იხლიჩება, დეკარბოქსილირდება ბეტა-მეთილქოლინად და შემდეგ გამოიტანება. L-карнитини ამცირებს ძირითად ცვლას, ანელებს ცილების და ნახშირწყლების დაშლას. განაპირობებს ცენტრალური ნერვული სისტემის უმნიშვნელო დათრგუნვას, ზრდის საჭმლისმომნელებელი წვენების სეკრეციას და ფერმენტულ აქტივობას. აგრეთვე აუმჯობესებს საკვების ათვისებას. L-карнитини ამცირებს ჭარბ წონას და ამცირებს ცხიმების შემცველობას ჩონჩხის მუსკულატურაში. პრეპარატს აქვს ნეიროტროპული მოქმედება. ამუხრუჭებს აპოპტოზის პროცესს, ზღუდავს დაზიანების ზონას და აღადგენს ნერვული ქსოვილის სტრუქტურას. შემდეგი პრეპარატი, ეს არის ვინკამინი ან საავტრო სახელწოდებით ოქსიბრალი. პრეპარატი აუმჯობესებს თავის ტვინის სისხლის მიმოქცევას. ვინკამინი აპოცინაცეს ოჯახის მცენარის ვინკამინორის ფოთლებიდან მიღებული ინდოლური ალკალოიდია. პრეპარატი პერიფერიული ვაზოდილატაციით ზრდის თავის ტვინში სისხლის ნაკადს და ჟანგბადის უტილიზაციას ტვინის ქსოვილებში. აქვს ჰიპოტენზიური, სპაზმოლიტური და სედატიური მოქმედება. პრეპარატი ზრდის გონებრივ შრომისუნარიანობას და აუმჯობესებს მეხსიერებას. ვინკამინი გამოიყენება ცერებრო-ვასკულარული უკმარისობის დროს, იშემიური ინსულტის შემდგომი მდგომარეობებისას, კომის შემდგომი შიდა ქალის ჰიპერტენზიისას, ნევროგენული ტახიკარდიების, არტერიული ჰიპერტენზიების დროს, აგრეთვე ვესტიბულარული დარღვევებისას, მეხსიერების მეტყველების გაუარესებისას, მოძრაობის კოორდინაციის დარღვევებისას, ფსიქიკური დაავადებების დროს. აგრეთვე ბავშვებსა და მოზარდებში ინტელექტუალური უნარების შენელებული განვითარებისას. რაც შეეხება პრეპარატ ვიმპოცეტინს, ასევე საავტრო სახელწოდებით კავინტონი ან ინტელექტოლი, ეს ვიმპოცეტინი წარმოადგენს ცერებრო ვაზოდილატატორულ საშუალებას, რომელიც წარმოადგენს ვინკამინის ნახევრად სინთეზურ წარმოებულს. პრეპარატი აუმჯობესებს თავის ტვინის სისხლის მიმოქცევას, აფართოებს თავის ტვინის სისხლძარღვებს, აძლიერებს სისხლის ნაკადს და აუმჯობესებს ტვინის მომარაგებას ჟანგბადით და გლუკოზით. ზრდის თავის ტვინის უჯრედების მდგრადობას ჰიპოქსიის მიმართ.
ვინპოცეტინი აიოლებს ჟანგბადის და ენერგეტიკული უზრუნველყოფისთვის საჭირო სუბსტრატების ტრანსპორტს ტვინის ქსოვილებთან. ხელს უწყობს ქსოვილებში ციკლური AMF-ისა და ATF-ის დაგროვებას, ზრდის კატექოლამინების შემცველობას. ვაზოდილატატორული მოქმედება დაკავშირებულია უპირატესად თავის ტვინის სისხლძარღვების გლუვ მუსკულატურაზე პირდაპირი რელაქსაციური მოქმედებით. ვინპოცეტინი პირველ რიგში აძლიერებს თავის ტვინის იშემიური უბნების სისხლით მომარაგებას, ინტაქტური უბნების სისხლით მომარაგებაში ცვლილების გარეშე. თრომბოციტების აგრეგაციის, სისხლის სიბლანტის შემცირების და ერითროციტების დეფორმაციის გაზრდის გზით აუმჯობესებს თავის ტვინის მიკროცირკულაციას. ვინპოცეტინი სელექტურად ინჰიბირებს პოტენციალ მგრძნობიარე ნატრიუმის არხს, რის შედეგადაც დოზადამოკიდებულად შემცირდება ექსტრაუჯრედული კალციუმის იონები სტრიატალური ნერვების დაბოლოებებში. ვინპოცეტინის ნატრიუმის არხების ინჰიბიტორული უნარი იძლევა ზოგად ნეიროპროტექტორულ ეფექტს, ექსაიტოტოქსიკურობის ბლოკადით და ცერებრალური იშემია რეპერფუზიით გამოწვეული ნეირონული დაზიანებების შემცირების გზით. ვინპოცეტინი აგრეთვე წარმოადგენს ფოსფოდიესტერაზას ინჰიბიტორს, რაც იწვევს ციკლური GMF-ის შიგაუჯრედული დონის გაზრდას, რაც განაპირობებს ვინპოცეტინის ვაზორელაქსაციურ ეფექტს ცერებრალურ გლუვკუნთოვან ქსოვილზე. პრეპარატი გამოიყენება თავის ტვინის სისხლის მიმოქცევის მწვავე და ქრონიკული დარღვევების დროს, რომელშიც იგულისხმება ტრანზიტორული იშემია, პროგრესირებადი ინსულტი, ჩამოყალიბებული ინსულტი, ინსულტის შემდგომი მდგომარეობა. ასევე ცერებროვასკულარული უკმარისობის მქონე ავადმყოფებში ნევროლოგიური და ფსიქიკური დარღვევების დროს. პრეპარატი გამოიყენება თვალის სისხლძარღვოვანი დაავადებების დროს, სისხლძარღვოვანი ან ტოქსიკური გენეზის სმენის დაქვეითების დროს, ასაკობრივი სიყრუისას, ლაბირინთური წარმოშობის თავბრუსხვევების დროს. ვინპოცეტინის გვერდითი ეფექტებიდან იშვიათად დამახასიათებელია ტახიკარდია, ექსტრასისტოლია, პარენტერალური შეყვანისას თავბრუსხვევა, გულისრევის შეგრძნება და სახის კანის ჰიპერემია. შემდეგი პრეპარატი ნოოტროპების წარმომადგენელს მიეკუთვნება ნიმოდიპინი. ნიმოდიპინი მიეკუთვნება კალციუმის იონების ანტაგონისტების ჯგუფს და წარმოადგენს დიჰიდროპირიდინის წარმოებულს. აქვს ფუძე თვისებები, რაც დამახასიათებელია ამ ჯგუფის პრეპარატებისთვის. შერჩევითად ურთიერთქმედებს L-ტიპის კალციუმის არხებთან და ბლოკირებს კალციუმის იონების ტრანსმემბრანულ შესვლას უჯრედში. ნიმოდიპინის სპეციფიკურ თავისებურებას წარმოადგენს მისი უპირატესი მოქმედება თავის ტვინის სისხლით მომარაგებაზე. თავის ტვინის რეზისტენტული სისხლძარღვების წინააღმდეგობის უნარის შემცირებაზე. ასევე აუმჯობესებს თავის ტვინის სისხლის მიმოქცევას, ამცირებს ჰიპოქსიურ მოვლენებს, ანუ მოვლენებს, რომლებიც დაკავშირებულია ჟანგბადის ნაკლებობასთან, ასტაბილიზირებს თავის ტვინის ნეირონების ფუნქციურ მდგომარეობას, აუმჯობესებს მეხსიერებასა და ყურადღების კონცენტრირების უნარს. რაც შეეხება ნიმოდიპინის გამოყენებას, პრეპარატი გამოიყენება როგორც სამკურნალო და პროფილაქტიკური საშუალება თავის ტვინის სისხლის მიმოქცევის იშემიური დარღვევებისას. როდესაც ადგილი აქვს შეუსაბამობას თავის ტვინის ჟანგბადის მოთხოვნილებასა და სისხლით ჟანგბადის მიწოდება შორის.
გვერდითი მოვლენებიდან შესაძლებელია ჰიპოთენზიის განვითარება. ასევე შესაძლებელია თავის ტკივილი, გულის რევის შეგრძნება და სხვა დისპეფსური მოვლენები, ანუ დარღვევები საჭმლის მონელებაში. შემდეგი ნოოტროპული პრეპარატი, ეს არის მექსიდოლი, რომელიც წარმოადგენს თავისუფალ რადიკალური პროცესების ინჰიბიტორს, ანუ ის არის მემბრანო პროტექტორი, რომელსაც აქვს ფარმაკოლოგიური ეფექტების უნიკალური სპექტრი. მკვეთრად გამოხატულ ნოოტროპულ მოქმედებასთან ერთად პრეპარატს გააჩნია ანტიჰიპოქსიური, სტრესოპროტექტორული, ანტიეპილეპტიკური და ანქსიოლიტური მოქმედება. ამცირებს ასაკის მომატებასთან დაკავშირებულ CNS-ის ფუნქციის დეფიციტს. მექსიდოლის მოქმედების მექანიზმი დაკავშირებულია მის ანტიოქსიდანტურ და მემბრანო მასტაბილიზირებელ თვისებასთან. მექსიდოლი ზრდის თავის ტვინში დოფამინის კონცენტრაციას, განაპირობებს აერობული გლიკოლიზის კომპენსატორულ აქტივაციას და ამცირებს კრეფსის ციკლში მიმდინარე ჟანგვითი პროცესების დათრგუნვის ხარისხის შემცირებას ჰიპოქსიის პირობებში, ATF-ის და კრეატინფოსფატის გაზრდით. მექსიდოლი ააქტივებს მიტოქონდრიის ენერგოსინთეზირებად ფუნქციებს, ასტაბილიზირებს უჯრედულ მემბრანებს, ზრდის ორგანიზმის რეზისტენტულობას სხვადასხვა დამაზიანებელი ფაქტორების მოქმედების მიმართ პათოლოგიური მდგომარეობებისას, რომელშიც იგულისხმება შოკი, ჰიპოქსია და იშემია, ინტოქსიკაცია ეთანოლით, დარღვევები თავის ტვინის სისხლის მიმოქცევაში. მექსიდოლი წარმოადგენს თავისუფალ რადიკალური პროცესების, აგრეთვე ლიპიდების ზეჟანგური დაჟანგვის ინჰიბიტორს. ის ააქტივებს სუპეროქსიდის მუტაზას, გავლენას ახდენს მემბრანის ფიზიკოქიმიურ თვისებებზე, ამცირებს ლიპიდური ბიშრის სიბლანტეს და აუმჯობესებს უჯრედში ენერგეტიკულ ცვლას. მექსიდოლით გამოწვეული ბიომემბრანის ფუნქციური აქტივობის გაზრდა განაპირობებს სინაფსური მემბრანების ცილოვანი მოლეკულების კონფორმაციული ცვლილებების სტაბილიზაციას და სინაფსური პროცესების აქტივაციას. მექსიდოლს მოდულირებადი გავლენა აქვს თავის ტვინის უჯრედების მემბრანადაკავშირებულ ფერმენტებთან და რეცეპტორულ კომპლექსებთან, კერძოდ გაემ ბენზოდიაზეპინურ და აცეტილქოლინურ რეცეპტორულ კომპლექსებთან, ზრდის რა სპეციფიკური ლიგანდების დაკავშირების უნარს. მექსიდოლს ნიშნავენ ნევროტული და ნევროზის მაგვარი მდგომარეობებისას, რომელშიც იგულისხმება შფოთის მდგომარეობა, შიში, გაღიზიანებადობა, ემოციური ლაბილურობა. შეზღუდული ფსიქოსინდრომის დროს, რომელიც გამოწვეულია სისხლის მიმოქცევის დარღვევით ტვინში, ნიშნავენ აგრეთვე აბსტინენტური სინდრომის, ანტიფსიკოტური სამკურნალო საშუალებებით გამოწვეული ინტოქსიკაციის დროს. პრეპარატისთვის დამახასიათებელ გვერდით მოვლენებს მიეკუთვნება გულის რევის შეგრძნება, პირის სიმშრალე, ძილის სურვილი და აგრეთვე ალერგიული რეაქციები. ანტიოქსიდანტური მოქმედების მექანიზმის მქონე ნოოტროპების რიგს მიეკუთვნება აგრეთვე ფოსფატიდილსერინი. ეს არის ფოსფოლიპიდური მემბრანის ბუნებრივი კომპონენტი, ნეირომედიატორულ გაემ ქოლინ გლუტამატან გლიცინერგულ სისტემებზე ნოოტროპების გავლენის თვალსაზრისით პერსპექტიულია პრეპარატები გლუტამატის NMDA და ამ პატიპის რეცეპტორების აგონისტები და გაემის რეცეპტორის აგონისტები, რომელთაც მიეკუთვნება ნოოგლუტილი, მემანტინი, გამალონი, რომლებიც მოქმედების სიძლიერით აღემატება კლასიკურ რაცემატებს, რომელთაც მიეკუთვნებათ, როგორც კი აღვნიშნეთ, პირაცეტამი, ანირაცეტამი, პრამირაცეტამი და სხვა. თუმცა ამ პრეპარატებმა
შესაძლებელია გამოიწვიონ მთელი რიგი სერიოზული გვერდითი ეფექტები. გამალონი წარმოადგენს ამაგზნებელ და შემაკავებელ ამინომჟავურ სისტემაზე მოქმედ პრეპარატს. ეს არის ნოოტროპული საშუალება, რომელიც აღადგენს მეტაბოლიზმის პროცესებს თავის ტვინში. ხელს უწყობს გლუკოზის უტილიზაციას ტვინში და ნივთიერებათა ცვლის ტოქსიკური პროდუქტების მოცილებას. ზრდის აზროვნების პროდუქტულობას, აუმჯობესებს მეხსიერებას, დადებითად მოქმედებს მოძრაობის და მეტყველების აღდგენაზე თავის ტვინის სისხლის მიმოქცევის დარღვევის შემდეგ. გამალონს აქვს მსუბუქი ჰიპოტენზიური მოქმედება, გააჩნია ზომიერი ანტიჰიპოქსიური და აგრეთვე კრუნჩხვის საწინააღმდეგო მოქმედება. შაქრიანი დიაბეტით დაავადებულებში გამალონი ამცირებს გლუკოზის შემცველობას. პრეპარატს ნიშნავენ ინსულტების, ცერებროვასკულარული უკმარისობების, აგრეთვე მეხსიერების, მეტყველების დარღვევით და თავბრუსხვევით მდინარე დისცირკულატორული ენცეფალოპათიების, ალკოჰოლური პოლინევროპათიების და აგრეთვე ბავშვებში ცერებრალური დამბლის და გონებრივი ჩამორჩენილობის დროს. პრეპარატისთვის დამახასიათებელი გვერდითი მოვლენებია გულის რევის შეგრძნება, პირღებინება, უძილობა, დისპეფსია, აგრეთვე ჰიპერთერმია. პრეპარატი აძლიერებს ბენზოდიაზეპინების, აგრეთვე ბევრი საძილე და ეპილეფსიის საწინააღმდეგო სამკურნალო საშუალებების მოქმედებას. ამავე ჯგუფის ნოოტროპულ პრეპარატებს მიეკუთვნება ნოოგლუტილი. პრეპარატს აქვს გამოხატული ნოოტროპული მოქმედება და აქტიურობის მხრივ გაცილებით უკეთესია რაც ემატებთან შედარებით. ნოოგლუტილს უნარი აქვს აღადგინოს სხვადასხვა მდგომარეობის შედეგად ცენტრალური ნერვული სისტემის დარღვეული ფუნქციები. აუმჯობესებს მეხსიერებასა და ნევროლოგიურ მაჩვენებლებს. ნოოგლუტილს აქვს გამოხატული ჰიპოქსიის საწინააღმდეგო მოქმედება. ქალატვინის ტრავმების მწვავე და პოსტტრავმულ პერიოდში მნიშვნელოვნად ამცირებს მეტაბოლურ ცვლილებებს თავის ტვინსა და სისხლის კომპონენტებში. პრეპარატს აქვს გამოხატული ცერებროპროტექტორული მოქმედება თავის ტვინის იშემიის დროს. ნოოგლუტილი აუმჯობესებს თავის ტვინის ქერქის მიკროცირკულაციას იშემიის დროს. განაპირობებს აგრეთვე ერითროციტების აგრეგაციის შემცირებას და აუმჯობესებს თავის ტვინის ქსოვილების ჟანგბადით მომარაგებას. აგრეთვე აკვეთავს ლიპიდების ზეჟანგური ოქსიდაციის პროცესებს ტრანზიტორული იშემიის დროს. მსოფლიო ფარმაცევტული წარმოება დღეისთვის უშვებს დაახლოებით 30 ძირითად ნოოტროპულ პრეპარატს, რომლებსაც აქვთ როგორც დადებითი თერაპევტული მოქმედება, ასევე გამოხატული გვერდითი მოვლენებიც.